ძუძუთი ყველგას ალტერნატივა არ აქვს. მართალია წლების მანძილზე და საუკუნეების მანძილზე ცდილობენ, რომ რაც შეიძლება მიუახლოვონ დედის რძეს და ოქროც სტანდარტად აქვს დედის რძე აღებული, მაგრამ ჩემის აზრით კიდე ალბათ მილიონი წელი რომ გავიდეს, მაინც იმას, რაც დედის რძეში არის, ვერანაირად ვერ შეძლებენ. აქედან გამომდინარე, ალბათ ეს არჩევანი არა, თითოეულ მშობელმა უნდა გაათვითცნობიეროს, რომ ის მაქვს შანსი გამოიყენოს თავისთვისაც და ბავშვისთვისაც, რაც ღმერთს მიუცია. დედის რძეც იცვლება დაბადებიდან ვიდრე 1 წელს და 2 წელს აბსოლუტურად განსხვავებულია. პირველად როცა იბადება ბავშვი, ხსენი არის, მერე გადადის ეს გარდამავალ რძეში და მერე ჩვეულებრივ რძეში და ეს რძეები ერთმანეთისაგან აბსოლუტურად განსხვავებულია თავისი შემადგენლობის, მიკრო-მაკრონუტრიენტების, წყლის შემცველობით და ასე შემდეგ. თითოეულ დედას აქვს უნარი ეს ღვთისგან ბძებულია ეს უნარი, რომ ისეთი შემადგენლობას რძე გამოიმუშაოს, რაც მის შვილს სჭირდება.